Nigeria! გრძელდება თეატრის წინ კვლავ რიგია. მოსაცდელშიც ხალხმრავლობაა. ნიჯერში მუსიკის ყველა ჟანრის შემსრულებელს ნახავთ. ზოგს რეპი უყვარს, ზოგს კლასიკა, ზოგს ქართული ფოლკლორი. ეს ადამიანი კი აქ რუსულების შესასრულებლად მოვიდა. მე ვარ გიორგი ვარძელაშვილი, ვცხოვრობ ქალაქში. ვაპირებ ცეკვას და სიმღერას ორივე ერთად, რომელსაც ფერის გრუპა ნანა და რომელსაც ჰქვია ფაინი. ასე კი გრუპა ნანა გვიმღერებ? გიმღერებ და გიჩიკოთ. აუ რა მაგარი, ეს ამაიტრება. მე მომწონს ძველი მუსიკა, როგორებიც იყო ლეონტიევი, აგუძინი, ირინა ალეგროვა, ნატაშა კარალევა. დაბა მიდი და გვაჩვენეთ ცეკვა და სიმღერა ჯგუფი ნანას შემოქმედებიდან. გამარჯობა, გამარჯობათ. გავეცანი. სახელი კი? მე ვარ გიორგი ვარძელაშვილი. და რა საკეთებ გიორგი? ბღერი ვარ და ცეკვა ორივე ერთად. სინქრონში. კი. რა ბღერი ხარ ისიც მითხარი? გრუპა ნანას ფაინა. აუ შენგენაც. გრუპა ნანა. აი გმინდოდა რა. კაი, მიდი. Faina, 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 faina. Shena da opa, opa, shena, shena, shena da opa, shena. Faina, shena da opa, shena. Faina, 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 faina. Shena da opa, shena, shena, shena da opa, shena. Shena da opa, shena, shena, shena da opa, shena. Faina, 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 faina. Shena da opa, shena, shena, shena da opa, shena. სიმღერაში ფეხები არ დატვირთე, ესე იგი. აჰა. არ უნდა ფეხები დატვირთე. არ ითხოვს ხო? გიორგი, წარმოვიდგენია, შენს ფეხები ვინ ცხოვრობს რა დღეშია, ამასთანზე. საწყალი. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ, გიორგი. მართლა მაგარი ტიპია, გიორგი. კი. ხალხი ძალიან გაამხიარულებ. მაგრამ რაც შეეხება შესრულებას, რა გითხარ? გიორგი, кай ბიჭი ხარ? სცენაზე ეფექტური ხარ, მაგრამ სამწუხაროდ მეც არ ამბობ. სამწუხაროდ ორი არა, გასაგები გადაფოთი შემდეგ.
შენი ფასი არ იცი არა ბატონო. ყველას უსურებ წარმატებას ვის მიიღოს მონაწილეობის. რაი მერასა ყანენ, ყველას უსურ წარმატებას. სამწუხაროდ მხოლოდ ქარიზმატულობა არ აღმოჩნდა საკმარისი. წარმატებები გიერგი. ფაინას და სტუარდესას ნახევარ ფინალში ვეღარ მოვისმენთ. რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. ანუ თარხნიშვილის მომხიბლელი დაიკოები. აუ, ჩემი ზერწამი, ჩემი დაიკოები მზერი. ტაილანდელი მზარეული და ჭირვეული გეგა ფალავანდიშვილი. არი და რა, დედა ხარდი, მამა ხარდი. 4 წლის მედოლე ნიჭიერში. მაყოლა ქობულაშვილის ნიჭიერში დაბრუნება. სასიკვდილო ნომერი. ის სუსტი გულიაკ დატოვა დარბაზი.